Can you see by the dawn's early light? ამერიკის 32 პრეზიდენტი ფრანკლინ დელანო რუზველტი. ეს არის ალბათ ყველაზე ცნობილი ამერიკის პრეზიდენტი არა ამერიკაში. დანარჩენ სოფლიოში. ამ ჩვენ ალბათ განსაკუთრებით შემთხვევას ალბათ იმ წუთში წარმოედგება თვალწინის ფოტოები და კინოკადრები ალტის შეხვედრის თეირანის შეხვედრის პილ ჰარბორი იაპონიასთან გამოცხადებული ომი ჩერჩილთან და სტალინთან ურთიერთობა და ასე შემდეგ. მაგრამ ამერიკაში ასევე ფრანკლინ დელანო რუზველტი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და ალბათ გამორჩეული პრეზიდენტია, მაგრამ ისეთი ცნობილი და საყვარელი არა, როგორც დანარჩენი მსოფლიოსთვის და ამას თავისი მიზეზები აქვს. ამაზე ყველაფერზე თანდათანობით მოუყვეთ. პრეზიდენტ რუზველტზე, ფრანკლინ დელანო რუზველტზე უკვე უამრავი მასალა არსებობს. არსებობს კინოკადრები, ხმის და მისი გამოსვლების ჩანაწერები, ფოტომასალა უამრავი. უამრავი დოკუმენტური მასალა ცხადია და დაინტერესებულს ძალიან შეუძლია ზღვა მართლაც ისეთი ზუსტი და დადოკუმენტირებული მოვლენები იპოვნოს და განიხილოს, რომელიც სხვა წინა პრეზიდენტზე ნაკლებად არის. გასაგებიც არის უკვე მეოცე საუკუნეა და კინოც შემოვიდა, ფოტოგრაფიაც, ხმის ჩაწერაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. 1888 წლის 30 იანვარს დაიბადა ფრანკლინ დელანო რუზველტი, ძალიან ცნობილ ნიუ-იორკულ ოჯახების შვილი იყო, რუზველტების ოჯახების და დელანოს ოჯახის. ორივე ძალიან შეძლებული, ესეთი ძლიერი ნიუ-იორკის წარმომადგენლები იყვნენ. და თავიდანვე გაიზარდა როგორც ასეთი ბრწყინვალე ახალგაზრდობის წარმომადგენელი. გადასარევი განათლება მიიღო და თავიდანვე იყო გასაკვირველია იურისტი და თავიდანვე მომართული პოლიტიკაზე. მის ბიოგრაფიას რო გადახედოთ, ყველა გზა გავლილი აქვს. იყო სენატორი ნიუ-იორკში, იყო მისი სეკრეტარი ოფ ნევის მოადგილე, ანუ ფლოტის უფროსის, ძალიან დიდი თანამდებობა ამერიკაში, იმისი მოადგილე, გუბერნატორი იყო ნიუ-იორკის პრეზიდენტობამდე და უკვე 34 წელს ფრანკლინ დელანო რუზველტი გახდა პრეზიდენტი. მისი უნიკალურობა კიდევ ის არის, რომ ერთადერთია ამერიკის ისტორიაში, რომელიც სამი ვადით იყო პრეზიდენტი. ფაქტიურად კიდევ იქნებოდა, ახალი არჩეული იყო, როდესაც 45 წელს გარდაიცვალა, მაგრამ ამაზე შემდგომ. რა არის რუზველტის ბიოგრაფიაში ესეთი გამორჩეული ეტაპები? ჯერ ერთი, როგორც გითხარით, ცნობილი ოჯახების შვილი და შთამომავალი იყო. მისი ნათესავი მეხუთე მუხლში თეოდორ რუზველტი იყო ამერიკის პრეზიდენტი და 2005 წელს ცოლად მოიყვანა ელეონორ რუზველტი, რომელიც ასევე მისი ნათესავი იყო, უკვე მეექვსე მუხლში, მე მგონი. თეოდორ რუზველტი იყო ელეონორ რუზველტის ბიძა და სწორედ თეოდორ რუზველტი იყო, რომელმაც აი ქორწილის დროს ელეონორი მამის ნაცვლად ჩააბარა მომავალ სასიძოს, იმიტომ რომ მამა უკვე გარდაცვლილი, მისი ძმა, თეოდორის ძმა, მომავალი პირველი ლედის პატარძლის მამა გარდაცვლილი იყო. თავად თეოდორ რუზველტი ძალიან დიდი გავლენა იყო, დიდი გავლენა მოახდინა მისმა პიროვნებამ ფრანკლინ დელანოს ზემის ჩამოყალიბებაზე. იყო ის მისი როლ მოდელი, ასე ვთქვათ, მასზე სწორდებოდა როგორც პოლიტიკოსი და როგორც მომავალი პრეზიდენტი. უცნაურია, მაგრამ ძალიან დიდ პატივს სცემდა თეოდორ რუზველტს, მაგრამ როგორც პოლიტიკოსი კარდინალურად განსხვავდებოდა მისი მსოფლმხედველობა და მისი ქმედება როგორც პრეზიდენტის თეოდორ რუზველტისაგან. ანუ ფრანკლინ დელანო გაცილებით საყურადღებოა კიდეც თანამედროვეები, რომ ფაქტიურად სოციალისტური საფუძველი, სოციალისტური იდეები წამოვიდა ფრანკლინ დელანო რუზველტისაგან, როდესაც თეოდორ რუზველტი იყო უაღრესად კონსერვატორი, უაღრესად ანტისოციალისტი და ესეთი კლასიკური კაპიტალიზმის
მომხრე, მაგრამ ნუ აი ერთ ოჯახში ფაქტიურად ერთ გვარში გამოიჭედა ორი განსხვავებული, ორივე ძალიან დიდი, ორივე ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ფიგურა. რა შეეხება ოჯახს, ელეონ რუზველთან საკმაოდ ისეთი სიყვარულით შექმნილი ოჯახი იყო, ექვსი შვილი ყავდათ, მაგრამ არ წარიმართა უღრუბლოდ მათი ოჯახური ცხოვრება. ფრანკლინ დელანო იყო ცნობილი მეკალთანე, ძალიან ხშირი რომანები ჰქონდა, მათ შორის უშუალოდ თავისი მეუღლის უახლოეს თანამშრომლებთანაც. თუმცაღა მათ მოახერხეს ბოლომდე შეინარჩუნეს ოჯახი და ფრანკლინ დელანო რუზველტის სიკვდილამდე 45 წელს ერთი მეუღლე ყავდა და ერთ ოჯახად იცხოვრა. Კიდევ ერთი ისეთი მნიშვნელოვანი ფაქტი რუზველტის ბიოგრაფიიდან არის მისი ავადმყოფობა. როდესაც ფაქტიურად 9 წლის განმავლობაში იგი ებრძოდა უეცრად გამოჩენილ დაავადებას, რომელმაც გამოიწვია მისი პარალიზება, ფეხები ჰქონდა პარალიზებული, ბოლოს უკვე ფაქტიურად ვეღარ იდგა ფეხზე. ყველა ისეთ ცნობილ კადრში და ხატში ჩვენთვის ისტორიის მოყოლთათვის ფრანკლინ დელანო რუზველტი არის თავის სავარძელში, ბორბლიან სავარძელში ჩამჯდარი და ესე არის დარჩენილი, პლეს გადახურული, ესე არის დარჩენილი ისტორიას მისი ხატი. არადა იყო ძალიან სპორტული, ძალიან ნავარჯიშები, აქტიურად ცხენოსნობდა, თამაშობდა პოლოს, ტენისს და ესეთი ყოჩაღი ბიჭი იყო თავის დროზე, მაგრამ აი ამ დაავადებამ მოუთავა ხელი. სხვათაშორის დაავადებამ დიდწილად ამბობენ, რომ განაპირობა მისი მომავალი პოლიტიკური კარიერაც, იმიტომ რომ თუ არა დაავადება, იგი ესე არ დაკონცენტრდებოდა, როგორც ისტორიკოსები ამბობენ, ეს ვარაუდია, ცხადია, ამ თავის პოლიტიკურ მიღწევებზე და შეიძლება ყოფილიყო, ნუ რა ვიცი, სეკრეტარი ოფ ნევი, როგორც ამბობენ, აი მაგალითად ისევ რომელიმე სამინისტროს ხელმძღვანელი ან სენატორი და არ წასულიყო პრეზიდენტობაზე. მაგრამ აი 9 წლის განმავლობაში, როდესაც სერიოზული გადაწყვეტილების მიღება მოუხდა პრეზიდენტს, ძალიან დაეხმარნენ მას ოჯახის წევრები, მეუღლე, სხვათაშორის და მისი ახლობლები, რომ ხელი არ აეღო აქტიურ ცხოვრებაზე, აქტიურ პოლიტიკაზე და იმ დროისათვის ძალიან ძნელი იყო ესე სავარძელში ჩამჯდარი ადამიანი აქტიურად მოქმედებდეს, მაგრამ გაუტეხელი ხასიათის აღმოჩნდა რუზველტი და მოახერხა მან ეს, სწორედ სავარძელში ჩამჯდარმა მიაღწია უმაღლეს პოლიტიკურ მწვერვალებს. როგორც უკვე გითხარით, ერთადერთი ამერიკის პრეზიდენტების ისტორიაში, რომელმაც სამი ვადითი პრეზიდენტა, ფრანკლინ დელანო რუზველტი პრეზიდენტი გახდა უაღრესად რთულ ეკონომიკურ ფონზე, როცა იყო დიდი დეპრესია და მისმა აქტიურმა ჩარევამ მისი პირველი წლის პრეზიდენტობა გამოირჩეო იმით, რომ კვეთრად გააუმჯობესა მდგომარეობა, მაგრამ გააუმჯობესა მდგომარეობა სწორედ რეგულაციების შემოტანით და ესეთი გადახოვებით ჩვეული თავისუფალი ეკონომიკისგან. ყისიერი შედეგები მან მიიღო, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში არ აღმოჩნდა სწორი მისი ეკონომიკური პოლიტიკა. ამან გამოიწვია მისი შუა პრეზიდენტობის ჟამს უკვე მეორე ვადაში ხელახალი დეპრესია ამერიკაში. ამასობაში მომძლავრდნენ უკვე რესპუბლიკელებიც, გამოფხიზდნენ და მკვეთრად ეწინააღმდეგებოდნენ ფრანკლინ დელანო რუზველტის პრეზიდენტის ესეთ სოციალისტურ გადახოვებს ეკონომიკურ პოლიტიკაში. რასაკვირველია, მთავარი მოვლენა, ისტორიული კატაკლიზმა მისი პრეზიდენტობის დროს, ეს არის მეორე მსოფლიო ომი, რომელსაც ფრანკლინ დელანო რუზველტმა როგორც ამბობენ გაართვა თავი ფაქტიურად და დაიწყო ეს ომი ბევრად ადრე, ვიდრე ჩვენთვის არის ჩვეული 1951 წელს ვიძახით, მაგრამ ომი ევროპაში დაიწყო 29 წელს, მანამდე იყო დაპირისპირება, სამზადისი პოლიტიკური დაპირისპირებები და დელანო რუზველტმა გააკეთა თავისი არჩევანი. იგი მხარს უჭერდა ინგლისს, მხარს უჭერდა ჩინეთს ძალიან და მხარს უჭერდა შემდგომში საბჭოთა კავშირს და ფაქტიურად იყო ლიდერი იმ ალიანსის, რომელმაც დაამარცხა ფაშისტური გერმანია და მისი მომხრეები იაპონია, იტალია, ესპანეთი და ასე შემდეგ. და ფრანკლინ დელანო რუზველტის დროს გაფორმდა სწორედ ეს გამარჯვება, 45 წლამდე მიაღწია მან
და როდესაც უკვე გადააბარა პრეზიდენტობა, რომ იგი გარდაიცვალა, ყველაფერი უკვე პრაქტიკულად მოთავებული იყო. Post-omis სახელმწიფოებრივი მოწყობა იწყებოდა, რაც თავად რეზულტის შემზადებამდე მისმა წინა პოლიტიკამაც განაპირობა დიდწილად. Აქედან გამომდინარე, რუზველტი არის კიდევ ერთი იშვიათი ამერიკის პრეზიდენტი, რომელიც გარდაიცვალა პრეზიდენტობისას, არ მოკლეს, მაგრამ გარდაიცვალა, თუმცა სხვები თუ ძალიან მოკლე პრეზიდენტულ საპრეზიდენტო ვადის გასვლის შემდეგ ხდებოდა ეს, ფრანკლინ დელანო რუზველტის შემთხვევაში ფაქტობრივად 12 წელი იმეფა პრეზიდენტა ამერიკაში და ძალიან დიდი კვალი დაატყო თავად ამერიკის ისტორიას. Კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ჩვენი გადაცემები, ეს ჩვენი ჩანახატები არ არის პრეტენზიული, არა გვაქვს ჩვენ იმისი ღრმა ისტორიული წიაღსვლის პრეტენზია, უამრავი მასალა არსებობს, განსაკუთრებით პრეზიდენტ რუზველტზე და ყველა მომდევნო პრეზიდენტზე, რაც უფრო ახლოს დღევანდელობას და მით უფრო ცხადია მასალა, უფრო ცოცხალია და მეტია. Თქვენ თავად შეგიძლიათ ყველაფერი მოიძიოთ, ეს კი მხოლოდ შეხსენებაა და იმის ილუსტრაცია, რაოდენ კარგად შეიძლება ეპოქას გაუგო, ეპოქას აუგო ალღი, ალღო თუ კი ასეთ წამყვან ფიგურების ბიოგრაფიით დაინტერესდები. Ეს იყო ამერიკის 32 პრეზიდენტი ფრანკლინ დელანო რუზველტი.